Თელავში ზაქარიაძის ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობა გზის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივების თქმით, ამინდის გაუარესების გამო ქუჩაზე გადაადგილება როგორც ფეხით მოსიარულეთათვის, ასევე ტრანსპორტისთვის შეუძლებელია. მოსახლეობის თქმითვე სტიქის შემდეგ მწყობრიდანაა გამოსული გარეგანათების სისტემაც. როგორც ზაქარიაძის ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობა ამბობს, მათი პრობლემის მოგვარება ადგილობრივმა ხელისუფლებამ წინა საარჩევნო პერიოდში დაიწყო, რომლის დროსაც მხოლოდ წყალგაყვანილობის და კანალიზაციის სისტემები შეკეთდა. მოსახლეობის თქმით, დარჩენილი შესასრულებელი სამუშაოები დღემდე მოუგვარებელია. ზაქარიაძის ქუჩაზე რამდენიმე თვეა არ არის ტელეფონი და ინტერნეტი. ადგილობრივები დახმარებას და პრობლემის მოგვარებას ახლა უკვე ახალი მთავრობისგან ითხოვენ. ქუჩის რეაბილიტაცია დაიწყო გენაცვალი არჩევნების წინა პერიოდებში. უნდოდა თხმების მოქუჩება. მოდიოდნენ, გვეუბნოდნენ, რომ თხმები მოგვეციტო და ყველაფერს გავაკეთე. წყალი ჩვენ არ გვქონდა, კანალიზაცია ჩვენ არ გვქონდა. ჩვენთვის არაფერი არ იყო. სტიქიის შემდეგ ღამის განათებაც გაფუჭდა. მოახლოდა არჩევნების პერიოდი. Да, арами ყურადღება აღარ მოგვაქცია. მიგვანებს ესე თავი წყალი გამოიყვანეს, კანალიზაციაც გააკეთეს, მაგრამ ქუჩა დარჩა ასეთი ათხრილი დათხრილი. ამაზე დიდი მადლობა, რაც გაუკეთეს წყალი და კანალიზაცია, მაგრამ ეს განათება აუცილებელია, იმიტომ რომ ოდნავ შეფინდებისას გარეთ ვერ გამოვდივართ, ამ ტალახში ვიხრჩობით. ესე იგი ოდნავი წვიმა და მეზობელი მეზობელთან ვერ გადის. გარედან ვერ გამოვდივართ, რაღაც უსაშველო მდგომარეობა გვაქვს და სასწრაფოდ გვინდა ყურადღების მოქცევა და მოხედვა. სიმშრალე მზე იყო, მტვერი გვახრჩობდა. დასველდება, გარეთ ვეღარ გამოვდივართ. ეს რა ცხოვრება გვაქვს, მითხარი? ნამდვილად სოფლის ხალხი არა ცხოვრობს და მიგვაკუთნეს კი თელავს. რობუქსაოს მთელი ღამე მანქანა და არც დაგაძინებს. აი ეს რა მდგომარეობა იქნება, გეკითხები? ამოვა, იმან ყველა მხორეცის რო აქვს ცუდი გზა. ამოვა, წვალობს, წვალობს, ხან მიბრუნდება, ხან მობრუნდება, მთელი ღამე წვალობს აქ. მე რა როგორ გაიტარენ, მაგასაც ვერ ვეგებთ. ამ მყოფებისთვის ვერ გამოგიძახია სასრაფო. იმიტომ ყველა სეზარება აქ ჩამოსვლა. რომ მანქანა ხან იქით ეჯახება, ხან აქეთ ეჯახება და ღამე კიდე ამეტანის უარავის არ უნდა წავიდეს. პატარები დაგყავს სკოლაში და პარკებს ვაცმევთ, ცელოფანის პარკებს, რომ წავიყვანოთ სკოლაში.